მესტიის ისტორიისა და ეთნოგრაფიული მუზეუმის სარეაბილიტაციო სამუშაობები დასრულდა. წელიწადნახევრიანი რემონტის შემდეგ შენობა ექსპონატების მისაღებად უკვე მზად არის. დასრულებულია ყველა საგამოფენო დარბაზის რესტავრაცია. აღდგენილი შენობა საქართველოს კულტურის მინისტრმა დაათვალიერა. გურამ ოდიშარია იმ საცავშიც იმყოფებოდა, სადაც მუზეუმში დაბრუნებამდე უნიკალური ნივთები ინახება. ყველა მათგანი მესტიის ისტორიულ ეთნოგრაფიულ მუზეუმის საგამოფენო დარბაზებში სავარაუდოდ გაზაფხულზე დაბრუნდება. ეს საცავი, სადაც ახლა საგანძური იმყოფება, ჩვენი ასეთი გაცნობიტი დათვალიერებით ძალიან ნორმალურ სიტუაციაშია, კარგი მდგომარეობა, შენახული არის კარგად. ნახეთ, მუზეუმის შენობა არის შესანიშნავი შენობა, მე მიმაჩნია, ახლა დაშენებულია და ამიტომაც არის აზრი ორად იყოფა, რომ შეიძლება ახლა საგანძური გადავიტანოთ მანდ, მაგრამ არის ეჭვი იმისა, რომ შეიძლება ჯერ ვერ არის კარგად გამომშრალი შენობა და შეიძლება ამ ზამთარი გადავიტანოთ, აბა როგორ გაუძლებს ყინვე იმის გამო, რომ ვინმე არ შეგვედაოს, რომ შენობაში არ არის ის პირობები, რაც აუცილებელია კოლექციების შენახვისათვის, სანამ დოკუმენტი ხელთან გვექნება დასკვნის მანამდე ჩვენ კოლექციებს არ გადმოვიტანთ. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ თვითონ ნახეთ, როგორი ოპტიმალური პირობებია მათ შესანახად. პერსონალი და დაცვის თანამშრომლები თავიდან ბოლომდე ერთმანეთის გვერდში ვიდექით იმისათვის, რომ არ დაზიანებულიყო ოდნავ არაფერი. დღეისდღეობით ახლა როგორც ყველამ უკვე ნახეთ, მუზეუმი, ახალი მუზეუმი არის კარგ მდგომარეობაში, სადაც შეიძლება და სადაც საცავებში შეიძლება მან ყველაფრის გაბინავება.